გამარჯობა, ეს ჰეშტეგი და დღევანდელ გადაცემას მე მახაზ რეხიაშვილი და მარიამ ტაკიძე გაუძღვებთ. მოგესალმებით, სანამ გადაცემის მთავარ თემებს გაგაცნობთ, ბათუმისა და ხელვაჩაურის მაცხოვრებლებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია გვაქვს. დღეს ბაგრატიონის ქუჩაზე გაზის ცენტრალური მილის დაზიანების გამო ბათუმისა და ხელვაჩაურის აბონენტებს ბუნებრივი აირის მიწოდება შეუწყდათ. ავარიის მასშტაბურობიდან გამომდინარე, როგორც კომპანიაში აცხადებენ, გაზის მიწოდება ხვალ დილიდან დაიწყება ეტაპობრივად. და დაუბრუნდეთ ჩვენს დღევანდელ ჰეშტეგებს. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ თურქეთის უმაღლესი საარჩევნო საბჭოს გადაწყვეტილების შესახებ. თურქეთის საარჩევნო ადმინისტრაციამ სტამბოლის მერის არჩევნების შედეგები გააუქმა და ხელახალი კენჭისყრა დანიშნა. რა ვითარება ახლა თურქეთში და მოვლენების როგორ განვითარებას უნდა ველოდოთ? სანდრო ბაკურაძესთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც თურქეთიდან შემოგვიერთდება Skype-ჩატით. გადაცემის მეორე ნაწილში აქტივისტთან გიგა მაქარაშვილთან ვისაუბრებთ. იგი აგრძელებს დამოუკიდებლობის მარშს 9 აპრილიდან 26 მაისამდე. ამ მარშს აქვს სიმბოლური დატვირთვა და ეს გიგას შემთხვევაში უკვე მეორე აქცია მსვლელობა. დეტალების შესახებ სწორედ გიგასთან ერთად ვისაუბრებთ. გადაცემის ბოლოს კი საქართველოს მედია გარემოს შესახებ ამერიკის ხმის მომზადებულ სიუჟეტს ვიხილავთ. აქ ნაჩვენებია ის ძირითადი გამოწვევები, რომლის წინაშეც ქართული მედია დგას. შეგახსენებთ, რომ ჩვენ Facebook გვერდზე პირდაპირ ეთერში ვართ, შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებებით და აუცილებლად გავაჟღერებთ გადაცემაში. ახლა კი გადავიდეთ პირველ ჰეშტეგზე. გადავიდეთ პირველ ჰეშტეგზე და როგორც თქვით, პირველი ჰეშტეგი შეეხება თურქეთს. თურქეთში 31 მარტს ჩატარდა თვითმმართველობის არჩევნები, რომელშიც სტამბოლის მერად ოპოზიციის კანდიდატი აირჩიეს. ამ შედეგს უამრავი პოზიტიური გამოხმაურება მოჰყვა მსოფლიოში იმ მიზეზით, რომ რეგიონში კიდევ ერთხელ დაფიქსირდა ხელისუფლების ცვლილება არჩევნების გზით. თუმცა ეს ზეიმი დიდხანს არ გაგრძელდა და 6 მაისს თურქეთის საარჩევნო კომისიამ 7 ხმით 4-ის წინააღმდეგ არჩევნები გაუქმებულად გამოაცხადა. განმეორებით კენჭისყრა 23 ივნისს დაინიშნა. ერდოღანის პარტია შედეგები გაასაჩივრა და მიზეზი იყო გაყალბება. ამ ფაქტს გამოეხმაურნენ საერთაშორისო ორგანიზაციები, საერთაშორისო არენაზე მოიპოვა გამოხმაურება და ბუნებრივია მათ შეშფოთება გამოთქვეს თურქეთში მოვლენების საეჭვო კურსით განვითარების გამო. სანდრო ბაკურაძე, თურქოლოგი, იქნება ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა ხდება ახლა თურქეთში და რა შედეგებს შეიძლება ველოდოთ. გამარჯობა სანდრო, იმედია გესმის ჩვენ. დიახ, მოგესალმებით. პრინციპში პირველი რაც გვაინტერესებს არის ელოდით თუ არა მოვლენების ამგვარ განვითარებას, იმიტომ რომ რაც არ უნდა კარგი ან ცუდი წარმოდგენა გქონდეს თურქულ დემოკრატიაზე, ასე არჩევნების შედეგების გაუქმება მათ შორის ჩემთვისაც ძალიან მოულოდნელი იყო. ერთის მხრივ რომ ვთქვა ნამდვილად 100% ველოდი მეთქი არა, თუმცა გარკვეულ ალბათობას ვუჭებდი. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ვფიქრობდი, რომ ეკონომიკური ფაქტორის გამო სწორედ ეს არჩევნები წააგებინე სახელმწიფო კანდიდატს, სტამბოლის მერიესთან დაკავშირებული საკითხის მოგვარებას მაინც უფრო ნაჩქარევი საკანონმდებლო ცვლილებებით შეეცდებოდნენ და არჩევნების გამეორებას, თუნდაც იგივე უცხოელ ინვესტორებიდან ეკონომიკური შედეგების ფაქტორების გამო მაინც ჯერ მაინც ვერ გარისკავდნენ. ანუ მათ მხრივ, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ იყო მხატ მოულოდნელი, მაინც არ ველოდი. ფიქრობდი, რომ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ რაღაც სხვას მოიფიქრებდნენ. სანდრო, საინტერესოა აი უმაღლესი საარჩევნო საბჭოს გადაწყვეტილებას. რა რეაქცია მოჰყვა მოსახლეობის მხრიდან? ჩვენ ვიხილეთ სოციალურ ქსელში აი ადამიანების პროტესტი, ძალიან საინტერესო ხერხი აირჩიეს. სამზარეულო სხვადასხვა ნივთი გამოიყენეს, ხმაურით შეხვდნენ. თქვენი შეფასებით, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები? აქ თურქული პუბლიკის აზრით ორად იყოფა. აი ეს ორი კატეგორია, რომელიც პირველი თვლის, რომ პროტესტები უნდა გაგრძელდეს, მეორე კატეგორია კი თვლის, რომ ხელისუფლება სწორედ ის უნდა, რომ პროტესტი გაგრძელდეს და ქუჩებში გადმოვიდეს და ეს გამოიყენონ შემდეგ საბაბად იმისათვის, რომ გამოაცხადონ საგანგებო მდგომარეობა და შემდეგ რაც მოხდება დაახლოებით არის წარმოდგენა რთული არ არის. აგერ 2016-15 ივლისის შემდეგ განვითარებული მოვლენები ცხრილწინ გვაქვს. მაგრამ ასე ახვისია ფაქტია, რომ მთავარმა ოპოზიციურმა ძალამ მაინც გადაწყვიტა, რომ მიიღოს მონაწილეობა გარემოურებით არჩევნებში, რაც მიგვითხრებს იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ხალხში უკვე არის გარკვეული საპროტესტო მუხტი, მთავარი ოპოზიციური პარტია მაინც შეეცდება, რომ ეს დროებით ან ჩააწნაროს, ან არჩევნების, გარემოურებით არჩევნების შემდგომი პერიოდისთვის გადაიტანოს.
სანდრო წეგენ ახსენე ეკონომიკა ჩვენ წინა საუბარში შეიძლება როდესაც თურქეთის არჩევნებს ვაჯამებდით მაშინ გამახვილე ყურადღება სწორედ იმაზე რომ მოსახლეობა ეკონომიკური ფაქტორების გამო ნაწყენია შეიძლება ითქვას ერდოღანის ხელისუფლებაზე ამ გადაწყვეტილების მერე კი ჩვენ ნახეთ რომ ლირა კიდევ უფრო გაუფასურდა ახალი ისტორიული მინიმუმისკენ დაიწყო დაშვება ეს ვითარება რო ავიღოთ ახლა შესაძლებლად ახალი არჩევნები როდესაც დაინიშნა როგორი გავლენა ექნება ამ არსებულ მდგომარეობას თუ ვიხილავთ ერდოღანის მხრიდან ოპონენტების დაშინებას და რაღაც სპეცსამსახურების მონაწილეობას არჩევნებში რითაც ეცდება რომ დააბალანსოს ეს უარყოფითი გავლენა. რა შეეხება ამომრჩევლის დაშინებას და სპეცსამსახურების გამოყენებას ეს ერთ საკმაოდ ოზით იყო და ერთადერთი ვარიანტი რჩება ის რაც მოხდა 2015 წლის 7 ივნისისა და 1 ნოემბრის არჩევნებს შორის, ანუ ბომბების აფეთქება დიდ ქალაქებში და მის უკან ძალების თურქეთის სპეცსამსახურთან კავშირზე არსებული წორების და მსგავსი რაღაცების პირობებში მოხდა ეს ყველაფერი და შესაბამისად შემიძლია ვთქვა, რომ ნუ იმას მეტი რაც იყო, ჯერჯერ ვფიქრობ, მაინც არ მოხდება, დაშინებაც იქნება, გაყალბების მცდელობებიც ყველაფერს, მაგრამ ასე ყოველფეხის ნაბიჯზე ბომბების აფეთქებას და რაღაცებს ახარველი, იმიტომ რომ ეკონომიკას ეს კიდევ უარეს წრეში ჩააგდებს და თურქია მომრჩეველი ყოველფერს გაპატიებს ეკონომიკის გარდა და რაც შეეხება უფრო რეალური პრობლემებისადმი მიმართულ სიტუაციას, აქ ფიქრობ, რომ ხელისუფლებას ხელები შეკრული აქვს. ანუ თუ არჩევნები მეტნაკლებად სამართლიანად ჩატარდა, ისე ვიმომ უღულ მოიგებს და უჭედ უფრო მეტის ხოვით, იმიტომ რომ ეკონომიკა ასეთი გადაწყვეტილების შემდეგ ფიზიკურად ვეღარ გამოჯობესდება და ასევე ისიც არ უნდა დავივიწყოთ, რომ გუშინ თუ გუშინ და გუშინ წინ ერდოღანი უშო პირდაპირ ღიად დაემუქრა ბიზნესმენებს, რომლებმაც ეს განმეორებითი არჩევნების გადაწყვეტილება გააკრიტიკეს როგორც ეკონომიკისაც მავნებელი. ანუ ეკონომიკის გამოსწორების მხრივ ფიქრობ არაფერი არ იქნება, ანუ თავობას ერთადერთი ის გზავნით რომ უფრო მეტად გააყალბოს. სანდრო, აი ეს მოვლენები, პროცესები რო ახსნათ პროცედურულად, რა როგორ მოხდა, იმამოგლუ გამარჯვა არჩევნებში, თუმცა შემდეგ ეს გამარჯვება, ასე ვთქვათ, გასაჩერდა. აი ჩვენი მაყურებლისთვის, ჩვენთვის რომ უფრო მეტად გასაგები იყოს, რა მოვლენებთან გქონდა საქმე, რა მოხდა რეალურად? საკანონმდებლო კუთხით ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ მიღებული ეს გადაწყვეტილება ანტიკონსტიტუციური და კანონების სრული დარღვევით იყო მიღებული, რადგანაც გაუქმების საბაბად გამოყენებული იქნა ის ფაქტი, რომ საარჩევნო უბნების თავმჯდომარეების რაღაც ნაწილი არ იყო სახელმწიფო მოხელე. მაგრამ რაშია საქმე? საქმე ის გახლავთ, რომ გაუქმდა მხოლოდ სტამბოლის მერის არჩევნები, მაშინ როდესაც იგივე საარჩევნო უბნებზე, იგივე საარჩევნო კოლეგიის და საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეების რეგიონის თავმჯდომარეების პირობებში გაიმართა საკრებულოს არჩევნებიც და ადგილობრივი, ანუ რაიონის გამგებლების არჩევნებიც, მაგრამ გაუქმდა მხოლოდ და მხოლოდ სტამბოლის მერის არჩევნების შედეგები, მაშინ როდესაც ეს ყველაფერი ყოფილიყო კონსტიტუციური და კანონიერი, უნდა გაუქმებულიყო ყოველგვარი არჩევნების შედეგი და მთლიანად მთელ სტამბოლში ყველა დონეზე უნდა გამართულიყო არჩევნები თავისას. ნუ პრინციპში ალბათ მთელ ქვეყანაში, ხო, სხვა რეგიონებში იქნებოდა მსგავსი შემთხვევები. მათ შორის დედაქალაქში. ეს ეს აჩვენებს ალბათ კიდევ ერთხელ იმას, თუ რა რამდენად მნიშვნელოვანია სტამბოლის მერის პოსტი თურქულ პოლიტიკაში, ხო, რაღაც ხაზს უსვავს ან და თუ მომწევთ იმას, მოკლედ ვისაუბრებ იმაზე, თუ რატომა სტამბოლი ასეთი მნიშვნელოვანი. დიახ, ძანით. 1994 წლიდან და სოციალისტებს უფრო ადრეს, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში სტამბოლზე ვსაუბრობთ. ნეოლიბერალური პოლიტიკის განვითარებასთან ერთად ისლამისტებმა, ანუ მაშინდელმა კეთილდღეობის პარტიამ და მაშინდელმა სტამბოლის მერმა, რომელიც ამჟამად პრეზიდენტი ერდოღანი გახლავთ, ერთგვარი ალტერნატიული კეთილდღეობის სახელმწიფო შექმნეს, რომელიც მოგვიანებით მათ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მომხრების და დაფინანსების სწავლას გადაიქცა, მაგრამ თავის დროზე დაახლოებით ასე ფუნქციონირებდა. რადგან სახელმწიფომ შეამცირა ინვესტირება სხვადასხვა სოციალური კეთილდღეობის სახელმწიფო ელემენტებში, ჯანდაცვის სისტემაში, ურთიერთდახმარებაში და ასე შემდეგ, მოხდა როგორი რაღაცა. ეს მერე ის ფული მიდიოდა სხვადასხვა რელიგიურ და სოციალურ ორგანიზაციებში, რომლებიც ახლოს იყვნენ ამ პარტიებთან და მერე იქიდან რიგდებოდა ქალაქის ხარიბობაზე. სწორედ ეს სქემა იყო, რამაც თავის დროზე
განსაკუთრებით ქალაქის აი პროლეტარიატის დიდი მხარდაჭერა მოუწერა რეჯეპ ტაიპ ერდოღანს და მის პარტიას. და სტამბოლის დაკარგვით, რომელიც შემოსავლის პირველია მთელ თურქეთში, პირველ რიგში სწორედ ეს სისტემა დგება საკუთრის ქვეშ და ვინაიდან მართველი პარტიის აპარატი თითქმის მთელ ქვეყანაში ანალოგიურ სისტემაზეა დაფუძნებული და ზოგ შემთხვევაში უშუალოდ სტამბოლიდან ფინანსდება და მიმაგრებულია მერიის ბიუჯეტზე, სტამბოლის დაკარგვა მთელ პარტიული აპარატის სისტემას აგდებს საკუთრის ქვეშ. და სანდრო აქ შეგვიძლია გავიხსენოთ ეს ცნობილი ფრაზა, რომ ვინც იმარჯვებს სტამბოლში, იმარჯვებს თურქეთში. თქვენ წინა ჩართვებშიც ჩვენთან ახსენეთ ეს მნიშვნელოვანი ფრაზა, ასე ვთქვათ. და რას თავარია ეს ფრაზა ეკუთვნის თავად რეჯეპ ტაიპ ერდოღანს? სანდრო, ასევე საინტერესოა, რა შეფასებები მოყვა მიმდინარე მოვლენებს ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, ასევე საინტერესოა მედიის როლი ამ პროცესებში, რადგანაც ვისაუბრეთ წინა ჩართვების დროსაც, რამდენად მიკერძოებული შეიძლება იყოს ამ დროს მედია. რაც შეეხება მედიას, თურქეთში ეგრეთლებული მეინსტრიმ მედიის აბსოლუტური უმრავლესობა პროსახელის უფლებო ჯგუფების ხელშია. და საინტერესო რა არის, თავრობის მომხრეებიც კი უკვე ამ მედიას უკვე ძალიან ალბათერად უყურებენ და შესაბამისად როგორი რაღაცაა ხალხი უკვე გადართულია მთლიანად სოციალურ მედიაზე და ინტერნეტზე, გარდა უფროსი თაობისა და სწორედ უფროსი თაობაში შედგენს ამჟამად ხელისუფლების მხარდამჭერთა ბირთვს და ეს ალტერნატიული მედიის საშუალებები ძირითადად ინტერნეტში ხილვადობის მქონე არასამთავრობო სექტორ და სხვებიც, რა თქმა უნდა, ამ შედეგებს ძალიან უარყოფითად შეხვდნენ. სანდრო, ჩვენი Facebook, ერთ-ერთი ჩვენი Facebook გამომწერი კითხვას გვისვამს ხმის მიცემის პროცედურასთან დაკავშირებით, ანუ ყველაფერი გასაგებია წინა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, მაგრამ უშუალოდ ხმის მიცემის პროცესზე თუ იყო დარღვევები, თუ შეიძლება ვთქვათ, რომ ხმის მიცემის პროცესი გაყალბდა ან არ გაყალბდა და მაშინ რითი აიხსნება ასეთი შედეგიო, რომ თუ 50%-მდე აიღო ოპოზიციის კანდიდატმა, ხმის მიცემის პროცესი გაყალბება, როგორ არ გამორიცხავს ამის შესაძლებლობას? თავრობის მიერ მთავარი აპელირება გაკეთდა სწორედ იმაზე, რომ ოპოზიციამ არჩევნები გააყალბა, მაგრამ რეალურად ამის არანაირი დასაყრდენი არ იყო, ეს უფრო პროპაგანდას ემსახურებოდა. და რაც შეეხება თქვენ ხმის მიცემას, უშუალოდ ხმის მიცემის პროცესში კარუსელის ტიპის გაყალბებები, როგორც ასეთი, არ ყოფილა. გაყალბებები იყო ძირითადად საარჩევნო სიებთან დაკავშირებით. ანუ როგორი რაღაცა მოხდა, ძალიან ბევრ ადგილას არარსებული ამომრჩევლები ჩაწერეს, მაგალითად სტამბოლის დანიშნულ ყოფილ მერს მელუდოვი უისოს 11 კაცი ხავდა საკუთარ სახლში ჩაწერილი, ანუ ძირითადად მაგაგებით გაკეთდა გაყალბება. და კიდევ ერთი რაღაცა იყო მაგასთან დაკავშირებით, გაყალბება ვახსენეთ, და არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ვისიც ძალიან ბევრს ეშინია, განსაკუთრებით თურქეთის ოპოზიციიდან. პოლიციელები, რომლებიც მსახურობენ თავრიანთი, აი იმ რეგიონის გარეთ, რომელშიც ოფიციალურად ჩაწერილები არიან, გარკვეულ სიტუაციებში შეუძლებს სარგებლობენ უფლებით ხმარ გამოიყენონ და იმ ადგილას, სადაც ცხოვრობენ. და იმის გათვალისწინებით, რომ პოლიციაში საკმაოდ ბევრი ადამიანი პარტიული ერთგულების მიხედვით დაინიშნა, ბევრი ფიქრობს, რომ რადგანაც სხვა იყო მხოლოდ 14,000 ხმა ხელისუფლებამ, მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურად საარჩევნო სიები არ შეიცვლება, პოლიციელების გადასროლით მოახდინოს არჩევნო ინსპექციის შემობრუნება. და ერთი კითხვაც მინდა დაგისვა სანამ დაგემშვიდობებით. ივნისში არის დარჩენილი ეს ახალი არჩევნები და რა შეიძლება ველოდეთ ამ დროის განმავლობაში, რა ტექნიკა, ტაქტიკა შეიძლება მიმართოს ოპოზიციამ, ხელისუფლებამ, საერთაშორისო ორგანიზაციებმა და ადგილობრივმა ორგანიზაციებმა, რომლებიც არჩევნებს აკურდებიან? მოკლედ, რაღაცა მცირე არქიტექტურა რო შემოგთავაზო, შენი აზრით როგორი იქნება თურქული პოლიტიკა ივნისამდე? რაც შეეხება ადგილობრივ ორგანიზაციებს, მოქალაქო სექტორს, ოპოზიციის ხელში მედიას და მერიებს და სხვა, აქ გარკვეული რაღაც უკვე იკვეთება. მაგალითად, ისეთი ადგილების მუნიციპალიტეტებმა, რომ სადაც ძირითადად არ დანეგებზე მიდის მოსახლეობა, ანუ აქ იგულისხმება ბოდრუმი, ფეთიე, უშადასი და ასე შემდეგ, პირდაპირ გამოაცხადეს, რომ 23 ივნისს სტამბოლიდან დამსვენებლებს არ მიიღებენ.
და მათვე ამ ანალოგიური კამპანიითვე შეუერთდნენ იმ მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებიც, რომლებიც ოპოზიციის ბლოკშია. ანუ მათ მხრივ გარკვეული შტრიხები, რომ მასე მოახერხონ ამ ოპოზიციური ამომრჩევლის მობილიზება და მათი სტამბოლში დარჩენის უზრუნველყოფა 23-ში უკვე შეინიშნება დასასამიმის. და რაც შეეხება ხელისუფლებას, აქ ვფიქრობ, რომ ბევრი თურქი პოლიტიკური მომხილველის აზრი, რომ ისინი შეეცდებიან სიტუაცია დაძაბონ ოპოზიციური ალიანსის შიგნით, მართებულია და ვფიქრობ ერდოღანი სწორედ ამაზე გაკეთებს აპელირებას და განსაკუთრებით შეეცდება ქურთი ამომრჩევლები დაარწმუნოს იმაში, რომ ოპოზიციას ხმა არ მისცენ, ან ზოგადად ბოიკოტი მაინც გამოუცხადონ ამარჩევნებს, ვინაიდან მათი ხმა გადამწყვეტია. მაგრამ აი რაც მოიმოქმედებენ ამისათვის რთული საქმეა, კი? 8 წლის შემდეგ აბდულა ოჯავანს მისცეს საშუალება თავის ადვოკატებთან შეხვედრაზე მართა, მაგრამ ოჯავანის მიერ გამოგზავნილი მესიჯი ძალიან მრავალაზროვანია და ფაქტობრივად ერთი შეხედვით ყველაფერს ამბობს და რეალურად არაფერს. ანუ მარტო მესიჯი ქურთების დარწმუნება რთულია და მეორე ფაქტორი არის რა? სანამ გრძელდება ალიანსი მართო პარტიასა და ультранаციონალისტურ ნაციონალისტური მოძრაობის პარტიას შორის, თითქმის წარმოუდგენელია, რომ კონსერვატიულად განწყობილმა ქურთებმაც კი ასე იოლად მართო პარტიას მისცენ ხმა. ანუ ვფიქრობ, რომ დაახლოებით იგივე მეთოდები გაგრძელდება და იქნება გამოყენებული და საქამდე იქნება გამოყენებული. მადლობა სანდრო და ევროკავშირზეც მინდა კითხო, იმიტომ რომ საერთაშორისო გამოხმაურება ყოა ეხა ბუნებრივია ამოვლენებმა, მათ შორის ევროკავშირმა დაგმო და მოითხოვა ახსნა განმარტება, რომ დაასაბუთოს უმაღლესმა საარჩევნო საბჭომ თავისი გადაწყვეტილება ელით თუ არა საერთაშორისო ორგანიზაციების გააქტიურებას, რომ ცადონ პოლიტიკური პროცესების რაღაც ნორმალურ კალაპოტში დაბრუნება. გააქტიურდებით ალბათ გააქტიურდებიან, მაგრამ საქმე რა არის? მათი ნებისმიერი განცხადება გამოყენებული იქნება ერდოღანის ხელისუფლების მიერ პროპაგანდისტული მოსაზრებებით, რომ ყველა ჩვენს წინააღმდეგა, ყველა ჩვენ გვიტევს, აი ოპოზიცია თანამშრომლობს გაეძალებთან და გარკვეულ პროპაგანდისტულ რაღაცას შექმნიან. ნუ არეული ეკონომიკის პირობებში რამდენად იმუშავებს არ ვიცი, მაგრამ თურქეთში არის მოსახლეობის გარკვეული კატეგორია და მათ შორის ოპოზიციაშიც საკმაოდ ბევრია. იგივე მაგალითად საერთაშორისო ორგანიზაციების თურქი წარმომადგენლების პოზიციები ავიღოთ, როცა თურქეთს მიმართ კრიტიკული განცხადება კეთდება და ერდოღანი ანუ ეგ კონტრპროდუქტიული შეიძლება იყოს. თან მეორე ფაქტორიც ის არის, რომ ერდოღანი ჯერჯერობით კარგად იყენებს სირიელი დევნილების საკითხს ევროკავშირის გასაჭუმებლად. მადლობა სანდრო, იმის რომ ჩვენთან ერთად იყავი. რა თქმა უნდა, ახალი არჩევნების მერე შეგეხმიანებით კიდევ ერთხელ და შევაჯამებთ უკვე ხელმეორე კენჭისყრას. სანდრო ბაკურაძე იყო ჩვენი სტუმარი თურქეთიდან, შემოგვიერთდა Skype-ით და გავაგზავნოთ ჩვენი გადაცემა. გავაგზავნოთ ჩვენი გადაცემა. გადაცემის შემდეგი ჰეშტეგია დამოუკიდებლობის მარში. სამოქალაქო აქტივისტი გიგა მაქარაშვილი, რომელიც უკვე მეორეჯერ აპროტესტებს რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციას აქცია მსვლელობით, უკვე 29 დღეა გზაშია. გიგა მსვლელობა დამოუკიდებელი მარში 9 აპრილს გორიდან დაიწყო და 26 მაისს მესტიაში უნდა დაასრულოს. შეგახსენეთ, რომ გიგა მაქარაშვილი მსგავსი საპროტესტო მსვლელობა მოაწყო შარშანაც, როდესაც მისი მსვლელობა სოხუმის დაცემის დღეს ენგურის ხიდთან დასრულდა. ჩვენ ახლა ვნახავთ ვიდეოს, რომელშიც გიგა მაქარაშვილი გვიყვება თავისი პროტესტის შესახებ, თუმცა შემდეგ გადავალთ უკვე თავად გიგასთან, რომელიც გვიამბობს სად არის ახლა და რა მდგომარეობაა. ნახოთ ვიდეო. ნახოთ ვიდეო. გამარჯობა, მე ვარ გიგა მაქარაშვილი, სამოქალაქო აქტივისტი, ჟურნალისტი, ბლოგერი. მოსკოვის გამზირი ტატუნაშვილის სახელობის ვერ გახდა, მაგრამ გაიზარდა იმ ადამიანების რაოდენობა, ვისაც მოუნდა რომ მოსკოვის გამზირი არ ერქვას იმ ქუჩას, სადაც ცხოვრობს. გაიზარდა ადამიანების რაოდენობა, ვინც ფიქრობს, რომ თუნდაც ეს ერთჯერადი მცდელობა, რომელიც საჩვენებელი იყო, რომ შეიძლება დილით გამოხვიდე შენი სახლიდან და
შენ სახს ეწეროს არჩილ დატუნაშვილის 1 ან 3 ან 4 ბ უკეთესი შეგრძნება მიუხედავად იმისა რომ გაცილებით მძიმე სენტიმენტებს გამოიწევს იმიტომ რომ ამ ადამიანის სიკვდილი ისევე როგორც ყველა იმ გმირის რომელიც ჩვენ ქვეყანაში შეეწირა არ შეიძლება რომ დადებით ემოციებს იწევდეს მაგრამ მეორე მხრივ ამ ადამიანს ეკუთვნის რომ ქალაქში იყოს მის სახელობის ქუჩა ენგურამდე მსოლობა მაჩვენა რომ საქართველოში არის უამრავი ადამიანი რომელიც ელოდება მუხტს და რაღაც პატარა ნაპერწკალს იმისთვის რომ იმაზე 100 მეტი გააკეთოს ვიდრე ეხლა აკეთებს და მაჩვენა ის რომ მეც თვითონ ერთ რიგით მოქალაქეს იმაზე 100 მეტის გაკეთება შემიძლია ვიდრე ეხლა ვაკეთებ ბოლო ენერგიით, როცა მეგონა რომ 5-6 ნაბიჯის გადადგმაღა შემეძლოდა, უნდა გავჩერებულიყავი, ჩერდებოდა მანქანა. სულად უცხო ადამიანები ჩამეხუტებოდნენ, მომიტანდნენ საჭმელს, სულად გადაიღებდნენ, ჩამკოსინდნენ, ზოგი იტირებდა, ზოგი გამამხნევებდა და მე ისე გავდიოდი კიდე 10 კილომეტრს ვეღარ გძნობდი. ჩემი ფიზიკური რესურსი ამოიწურა სადღაც იგულეთთან, მეორე დღესვე და მე დანარჩენი 330 კილომეტრი უკვე ვიარე გონებით და გულით. და იმ სურვილებით, რომელსაც მუდმივად მაწევდნენ მოქალაქეები, რომელთა 99%-ს არ ვიცნობთ. მე არც პოლიტიკოსი ვარ და არც დიპლომატი, თუმცა მე გაცილებით ძლიერი ძალა ვარ. გაცილებით სუფთა და გაცილებით მართალი. და ზუსტად ამიტომ შანსი იმის რომ ჩემთან ერთად კიდე უფრო მეტი ადამიანი დადგეს, ვიდრე თქვა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან პიროვნულად არაფერს არ ვერჩი არც ერთ საგარეო საქმეთა მინისტრს. მაქვს უფრო მეტი შანსი ხარდამხარ წლების შემდეგ თუ ეს შევძელი და ვაქცია ჩემი მსვლელობა ტრადიციად ვფიქრობ წლების შემდეგ მარტო აღარ ჩავალ და ერთხელაც შიშველი ხელით სუფთა გულით და ესე გამოძვილი მარჯვენათი რომ ჩვენთან უკეთესია 10 20 ან შეიძლება 50 ან 100000 კაცი მივადგეთ საზღვარს. პროკურატურამ დაზარალებულად მცნო და ამით კიდევ ერთი ომი მოიგეთ. ის ნაგავი მე არ დამაყარეს რეალურად დააყარეს ყველა იმ ადამიანს, ვისაც წლების განმავლობაში უგძნია თავზე ძალიან ძიმე დარტყმები ხელისუფლების და სისტემის მხრიდან. ეს არის სისტემური პრობლემა, როცა ჩინოვნიკს სხვადასხვა რანგის ჩინოვნიკს გონია რომ უფრო მეტია ვიდრე მოქალაქე. მე 4 თვე მომიწია ომი. ჩემმა მეგობრებმა დაიწყეს ამანათებით ხმელი ფეკალიების გაგზავნა გორის მერიაში და მერიაში როცა ოფიციალურად ჩედის პოსტა, ოფიციალური პოსტა იზოლებულები არიან, ვალდებულებაა რომ გაატარონ რეგისტრაციაში. მე რა უკვე ქალაქში გაჩნდა პლაკატები ამ მოძალადე ბატონის გამოსახულებით თავზე ნახვით და ზუსტად ამის მერე მეორე დღეს დამირეგეს პროკურატორთან მითხესო დაზარალებული ხარო. ერთის ხრი ამ ადამიანმა დატოვა თანამდებობა და ჩვენი ჯიბიდან ხელფას აღარ აიღებს. მეორეს ხრი მინდა მივახციო იმას რომ არ მოგვატყუოს კიდევ ერთხელ სახელმწიფომ და უბრალოდ სხვა სამსახურში არ გადაიყვანონ. სამოქალაქო აქტივიზმი შეუძლია ყველაფერი. სამოქალაქო აქტივიზმი არის ის რაც მიტოვებს იმას რომ ჩემი შვილი რომელიც ახლა 9 წლის არის და ნაგავს არათუ ვერ დააგდებინებ ქუჩაში. სახში აქვს, როცა ურნების ავსია, სხვის დაგდებული ნაგავი და ამაზე რაღაც გამოთობთ ხოლმე უკვე, იმიტომ რომ ივსება ნაგვით სახლი. 9 წელს არის და 80-მდე ხე აქვს უკვე მის სახელზე დარგული თვითონ უვლის დღემდე. მოდიმათ რაღაც ხდება და სასტოინ დავდივარ, არავინ არ იცის, როდის დამჭირდება. რამის გაპროტესტება ცოტა ხმაურის გამოწევა. მეტა ისე იყოს, რომ არაფერი გასაპროტესტებელი არ ქონდეს და შვეიცარია ვიყოთ. მეორე მსოლობით მინდა ვთქვა, რომ ადამიანის შესაძლებლობებს არ აქვს საზღვარი. კითხვა გაგიჩნდებათ ალბათ, რომ ეხლა თუ თბილისიდან ენგურამდე ჩახოთი მეტი რაღა უნდა იყოს. ეხლა ვივლი ყველა ქალაქს მოვივლი რა. 50-მდე ქალაქი მაქვს, 400-მდე სოფელი მოგავიარო. 57 დღე უნდა ვიარო. სიმბოლურად 9 აპრილიდან სიმბოლურად დამოუკიდებლობის დღემდე 26 მაისამდე და ვიფიქრე რომ რაღაც ახელმა ქონოდა ამ მსოლობას
და დამოუკიდებლობის მარში დავარქვი, იმიტომ რომ 9 აპრილს უბრალოდ დამოუკიდებლობის იდეა შეეწირა ის ხალხი და 26 მაისს იმედია რომ მოვასწრებ და ნესტიაში ვიქნები მაღალი წერტილიდან ქართული დროშები დავაფრიალო. მინდა ყველა ქალაქში, ყველა სოფელში ყველა ადამიანთან ვისთანაც მომიწევს გაჩერება თქვა და ვათქმევინო რომ რუსეთი ოკუპანტია. როგორც მინიმუმ იქიდან ჩამოსული შვიდად დავიძინებ და მეცადინება რომ მე ჩემი მაქსიმუმი გავაკეთე. რუსეთი ოკუპანტია. დაუბრუნდით და სანამ გიგა მახარაშვილთან გადავიდოდეთ საუბრით კიდევ ერთხელ შევუერთდეთ ამ ჰეშტეგს რუსეთი ოკუპანტია, რუსეთი კლავს, მოკლედ არ უნდა დაგვაიწყდეს სადან საქართველოს ნამდვილი მტერი. და გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე, პრინციპში ჩვენ უკვე დავაანონსეთ, რომ გიგა მახარაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი, რომელიც მოგზაურობს დამოუკიდებლობის მარშით, ის ახლა ხაზზეა და შეგვიძლია მასთან ვისაუბროთ. გიგა, გესმის ჩვენი? მესმის თქვენი. გიგა, მოგესალმებით. ჩვენ ვაძებნებთ თქვენს აქტივობას Facebook გვერდზე, თვალს შეიძლება ითქვას და სხვადასხვა მომენტების შესახებ წერდით, იყო გელთან შეხვედრა, იყო ჯანმრთელობის პრობლემები, აი, რომ შეგვიფასოთ მოკლედ ეს მოვლენები და გაიხსენოთ განსაკუთრებული მომენტები, მათ შორის შეიძლება რთული მომენტებიც. სამაუშვილობისა. ჩემო მეგობრებო, ძირფასებო, ვისაც რაღაცა პატარა მაინც ინფორმაცია გაქვთ დამსვენებლობის შესახებ, ან ვისაც არ გაქვთ. მე ტექნიკური ხარვეზია. გიგა მახარაშვილი სამოქალაქო აქტივისტია, მე კიდე ერთხელ მინდა მოსულობის პირველივე დღეს მქონდა ჩარტა და აი ამის მერე 29 დღის მერე ისევ შევიკრიბოთ ხოვანი. როგორც არ გესმოდა შენი თუ შეგიძლია რომ თავიდან უპასუხო ჩვენ კითხვას, არისმოდა შენი ხმა გაწყდა? კი ბატონო, თავიდან კი ბატონო. ხო, ეხა თუ ისმის ჩემი ხმა? კი, შესანიშნავად. ძალიან კარგი. მოკლედ ეხა ვარ ქუთაისში. მადლობა მინდა უთხრა თქვენს ტელევიზიას, რომელიც პირველივე დღიდან ჩემს სოლობის ადევნებს თავურ სამ მარშს დამოუკიდებლობის მარში დავარქვი და ეხა ვარ ქუთაისში. ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე ვარ. ზუსტად ამ დროს მომისწრო თქვენმა ზარმა და მიერთოთ ჩავედა უკვე ცნობების დაწყებიდან პირველ დღესაც ჩავერთეთ მე თქვენთან და აი 29 დღეს გეუბნებით რომ უკვე 23 ქალაქი გამოვიარე საქართველოსი და 913 კილომეტრი მაგ გავლელი ამ თვეს. და ილია ჭავჭავაძის ქუჩაზე ხარ, როგორ ხედა? როგორ უკაცრავად? ილია ჭავჭავაძის გამზირზე ხარ, როგორ ხედა? ილია ჭავჭავაძის გამზირზე, კარგია რომ ისე კარგად ცნობთ ქუთაისის ტერიტორიას. მოკლედ მოდივარ აღჩერდები და ძალიან მეხმარება ამ არგაჩერებაში იმ ადამიანების თქო, რომელიც აიც ზოგი ინტერნეტით, ზოგი ტელევიზიით, მათ შორის თქვენი საშუალებით ბევრი მათგანი იგებს ამ სწავლობის შესახებ და მხარს უჭერს არამე ამ სწავლობას და იდეას, რომელსაც ქვია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და დამოუკიდებლობა ჩვენი ქვეყნის. ძალიან მიხარია რომ ქუთაისში არანაირ ინციდენტი არ მოხდა, თუმცა გზად სოფლებში იყო რამდენიმე სამწუხარო ინციდენტი, როცა რაღაცა ძიმე საუბრების მოსმენა მომიწია ვიღაცებმა, ცუდი სიტყვებით მიცხეს ვიღაცებმა, რატომღაც არ ვიცი, თულად დაუგებრად მიცხეს რომ უნდა გაჩერდე და ანებო თავი რა ვისთვის აკლავ თავს, ასე შემდეგ ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან ბევრი კარგი ამბავი მოხდა, იმიტომ რომ გლებს გადაურჩი, ფილმებში რომ მქონდა ნანახი, მარტო ფილმებში რომ მქონდა დათვის მუვილი მქონდა მოსმენილი და შეკუმით გავიგე ეს მუვილი, გლები ნახე ჩემი თვალით, რომლებიც ახლოს არ გამეკარან, იმიტომ რომ რაღაცა ბენთის სუნის რაღაცა გამსები სპეციალური რაღაცა პატარა ისინი მქონდა ასაფეთქებელი საშუალებები და მოკლედ ბევრი ვიწვალე, ბევრი ვიარე, ათასობით ადამიანში ვხვდი, ძალიან ბევრი მუხტი შევაგროვე. კეთილი ადამიანების, პატრიოტი ადამიანების, ადამიანების, რომელსაც ჯერათ საქართველოს ტერიტორიაზე მთლიანობის და მთლიანობისას ჯერათ იმის, რომ საქართველოს აუცილებლად იქნება ერთიანი, თუ ჩვენ თვითონ ქართველები დავდგებით ერთად. გიგა, სენ მე ქართველთან ეთერში ამ ყოველგვარზე ლაპარაკობ, არის ამისი ძალიან ნათელი გამოსახულება. მე დაახლოებით 1 საათი დამჭა, კიდე 1 საათი უნდა ვიარო ჩემი გრაფიკით, რომ ქუთაისს ოდნავ გავწდე
და ხვა ვაპირებ რომ სამდრედიაში შევიდე. კიდე რამდენიმე წუთი უნდა დაგაკარგინოთ. ცოტათი უფრო უკაცრავ თქვენი ხმარ მესმის? კიდე რამდენიმე წუთს მოგპარავთ და მე ცოტა ჩქარი ნაბიჯებით ივლი. შენ უნდა შეხვდე დამოუკიდებლობის მარშს, მარში უნდა დაასრულო მესტიაში და იქ შეხვდე დამოუკიდებლობის დღეს. მანამდე ალბათ სავარაუდოდ გეგმავრო ბათუმშიც შემოივლი, ანუ როგორ მიდის ახლა შენი გეგმა, რა ქალაქების გავლას აპირებ, აქ როდის გელოდოთ და თუ ეს წრება 26 მაისისთვის მესტიაში ჩასულა. 26 მაისს მესტიაში აუცილებლად ვიქნები, მაგრამ მანამდე 14 მაისისთვის ვაპირებ რომ ვიყო მაშინ რაღი აჭარაში და აუცილებლად ვაპირებ რომ ვიყო თქვენი სტუმარის, თქვენ თუ გეკნებათ ყოველდღიური ამსურული და იმიტომ რომ თქვენ პირველი ოდღიდან ეხმარებით ამ იდეას და ეხმაურებით, აშუქებთ ძალიან ძალიან შევეცდები რომ აჭარა სულად ვერ მოვიწევ აჭარას, მაგრამ ძალიან შევეცდები რომ კომპლეტი ბათუმ მინიმუმ სულად დავფარო და მხოლოდ ამის შემდეგ გადავალდერ უკვე სამეგრელოში. კიგა, რა თქმა უნდა, ჩვენი სტუდია გადაცემა ეთერი იქნება ყოველთვის თქვენთვის ღია ნებისმიერი ადამიანისთვის და აქვე გვინდა აი გაჩერებ ჩემ მეგობრებს, აი ჩემ მეგობრები არიან, აი ეს ხალხი აი ჩემ მეგობრები არიან, რომლებიც ძალიან არ მიმატოვეს, არც თბილისში არ მიმატოვეს, არც საქართველოს არც ფარეში და მუდმივად არიან ჩემს გვერდით, ასე რომ მარტოც არასოდეს არ გვყოფილა და ძალიან მაგარია რომ ესეთი ადამიანები არსებობენ, ანუ მარტოები არ ვართ, მე და თქვენ არ ვართ მარტოები, კიდე ბევრი ადამიანი ყავს გარშემო და ძალიან მიხარია რომ ესეთია განვითარდა და კიდე უფრო განვითარდება. და მადლობა იმისთვის რომ თქვენც ყოველთვის დროს გითმობთ ამ ლამაზი იდეისთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა გიგა მათარესი. მადლობა. მადლობა მათერის. ძალიან დიდი მადლობა. თქვენი ხმა ცოტაცოდაც მესმის, მაგრამ ჩემი სიყვარული და პატივისება თქვენ. მადლობა გიგა, მათ შორის მადლობა ადამიანებს, რომლებიც გიგა მაქარაშვილის ამ მარშს შეუერთდნენ, დამოუკიდებლობის მარშს და კიდევ ერთხელ ცდილობენ დააფიქსირონ, რომ რუსეთი ოკუპანტია. ალბათ არ დაგვაუწყდება, მაგრამ ხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ადგილობრივებისგან, ასევე მესიჯებით, ზარებით და ასე შემდეგ. კი, როგორც გიგა მაქარაშვილმა თქვა, ის 13-14 მაისს ბათუმში იქნება და თუ ვინმეს ჩვენი მაყურებლებიდან სურვილი აქვს რომ გიგა მაქარაშვილს დახვდეს მარში, შეუერთდეს მასთან ერთად, მოიაროს ის მცირე ნაწილი რაც აჭარაში უნდა გაიაროს, შეუძლია შეუერთდეს. ღია არის ეს მარში ყველა ადამიანის სურვილს გამოთქვამს და ჩვენ დავიძრათ შემდეგი თემისკენ. და შემდეგი თემის შესახებ შეიძლება ითქვას რომ 3 მაისს ნაწილობრივ ვისაუბრეთ, საქმე ეხება პრესის თავისუფლების თემას და საქართველოს კვლავ ნაწილობრივ თავისუფალი მედიის ქვეყნების რიცხვში მოხვდა. უბრალოდ ამჯერად ჩვენ ნახავთ ამერიკის ხმის ჟურნალისტის ზაზა წულაძის მიერ მომზადებულ სიუჟეტს სწორედ პრესის თავისუფლების შესახებ და იმის შესახებ თუ რა ვითარება ამ ხრივ საქართველოში ქართულ მედიაში. ნახოთ სიუჟეტი. თავისუფალი პრესის დღეს, რომელიც სოფლიოში 28-ე დაღენიშნა, ქართული მედია კვლავ ძველი პრობლემებით შეხვდა. თავარი მათ შორის არის უკიდურესი პოლარიზება, სარედაქციო დამოუკიდებლობის დაბალი ხარისხი, პროფესიონალიზმის ნაკლებობა და სარეკლამო ბაზრის სიმცირე. როგორც ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების, ისე ადგილობრივი მედია პროფესიონალების შეფასებით, ქართული მედია ისევ ნაწილობრივ თავისუფალია და კვლავ დიდი გამოწვევების წინაშე დგას. დღეს ვისმენთ შემდეგ თითქოს თავიდან გაუმჯობეს და სიტუაცია. მაგრამ აი ეს ყველა ხელისუფლებას აქვს ეს უნება რომ აკონტროლოს მედია და რა თქმა უნდა ეს გაძლიერდა თუ არა ხელისუფლება, მაშინვე გამოჩნდა ნიშნები რომ მედიას გაკონტროლება დაიწყო. ის რაც მაგალითად ბოლო საპრეზიდენტო არჩევნებმა აჩვენა იყო ძალიან უკან გადადგმული ნაბიჯი ქართული მედიისთვის და იყო მედია პოლარიზებული გახდა და აქ ამ საპრეზიდენტო არჩევნებმა აჩვენა რომ საქართველოში არ არის დამოუკიდებელი თავისუფალი მედია საშუალება. თვითონ ამ რეიტინგში დაწინაურება კიდევ ერთხელ არის ნათელი დადასტურება და ნათელი პასუხი ყველა იმ სუბიექტური მოსაზრების შესახებ რომ საქართველოში თითქოს ჩვენ გვაქვს უკუსლა მედია თავისუფლებასთან დაკავშირებით. ეს არის ტყუილი. ჩვენ გვაქვს პროგრესი.
ასე ოპტიმისტურად გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი ბახტაძე 19 აპრილს საერთაშორისო ორგანიზაცია რეპორტიორების საზღვრებს გარეშეს მიერ გამოქვეყნებულ პრესის თავისუფლების ინდექსში საქართველოს მე-60 ადგილს 180 ქვეყანას შორის. პრემიერის ამ გამოსვლიდან რამდენიმე საათში საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭომ ტელეკომპანიის გენერალური დირექტორი თანამდებობიდან გადააყენა. იმპიჩმენტის ინიციატორების საბჭოში ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის კოდებით არჩეული წევრები იყვნენ. ლუკანტის ეჟინა, როგორც მოხდა მათი კაპანაზის გადაყენება, იყო აი ძალიან შემაშფოთებელი და ისეთი განსტანაცვლა რომ გონია რომ თქვათ აი თქვათ 10 წლის წინ როგორც იყო სიტუაცია თქვათ ტელევიზიებთან მიმართებაში ან წინახელისუფლების დროს როგორ იცხებოდნენ თქვათ ფლობელები როგორ იყო ზეწოლა ჟურნალისტებზე როგორ კონტროლდებოდა მედია ისე რომ გონია რომ გავიდა ისე რომ 5 წელიწადში შეიძლება შეიცვალა თუ 10 წელი გონია რომ ესეთ შინაგანი გასაგებს რომ ესეთ რაღაცას ვეღარ გაკადრებენ რა, როცა ხარ ესეთი, ვთქვათ, თვითონ საზოგადოებას ვერ აკადრებენ, თუმცა ეხა რაც ნახეთ აპრილში, თვირო აი ძალიან ცუდი ფაქტი იყო. საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებით საქართველოში მედია გარემო ჯერჯერობით ისევ პლურალისტურია, თუმცა კვლავ ძალიან პოლარიზებულია. ტელეკომპანია რუსთავი ორის მფლობელობასთან დაკავშირებული სასამართლო დავა სერიოზულ გავლენას ახდენს მედია გარემოზე. ზუსტად 2 წლის წინ თბილისში მცხოვრები დამოუკიდებელი აზერბაიჯანელი ჟურნალისტის აფგან მუხთარლის მოტაცების და აზერბაიჯანისთვის გადაცემის დღემდე გამოუძიებელი საქმე, სადაც ჟურნალისტს 6 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს, დამოკლეს მახვილივით კიდია საქართველოს ხელისუფლების თავზე. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში და ამავე თემას ამ შემდეგ ჰეშტეგზე გადავიდოდეთ, მინდა მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენო, რომ ჩვენ რამდენჯერმე აღინიშნა, რომ პრესის თავისუფლების რეიტინგში, რომელსაც აქვეყნებს რეპორტიორების საზღვრებს გარეშე ეს ორგანიზაცია, ჩვენ 71-დან მე-60 ადგილზე დავწინაურდით, თუმცა დავწინაურდით იმიტომ, რომ დანარჩენებში უფრო გაუარესდა მდგომარეობა, ვიდრე ჩვენთან, ჩვენთანაც გაუარესდა ამ ხრი მდგომარეობა, მაგრამ დანარჩენებს უფრო დიდი ვარდნა აქვთ, ასე რომ დიდი ვერაფერი შეღავათი და სანუგეშოა ჟურნალისტებისთვის ამ რეიტინგში წინსვლა სამწუხაროდ. ანუ მთავარი არის კონტექსტი. მთავარი არის კონტექსტი, ხო, 71-დან მე-60 ადგილზე ავედით, მაგრამ ქულა გაგვიუარეს და 1.74 პუნქტით, ასე რომ, რა ვიცი, რამდენად მისალოცი ამბავია თავად მაყურებელმა განსაჯოს. მახლა შეგვიძლია ბოლო ჰეშტეგზე გადავიდეთ დღეისთვის. ეს არის ჰეშტეგი ატარეფორმა. სწორედ ამ ეს ჰეშტეგი აერთიანებს კამპანიას, რომელიც სასკოლო გარემოში ჩაგვრის შემცირების მიზნით ისახავს ფორმების დანერგვას. ამ თემის შესახებ შეგვიძლია ჩვენ განმეორებით ვნახოთ სიუჟეტი და ჩვენ მაყურებელს დავამშვიდობთ შემდეგი ეთერისთვის. გადაცემა ხვალდაბრუნდება ეთერში უკვე ახალი ჰეშტეგებით, ახალი თემებით. კარგად იყავით, ხვალამდე. ეს არის პროექტი #ატარე, რომლითაც ჩვენ ვცდილობთ ვიქცეთ იმ ცვლილებად, რომლის დანახვაც გსურს. საზოგადოების ნაწილი მიიჩნევს, რომ ფორმიანობა ზღუდავს თავისუფლებას და ზღუდავს მრავალფეროვნებას. მე მიმაჩნია, რომ ეს ყოველივე პირიქით არის. ფორმიანობა უზრუნველყოფს თანასწორობას. სოფლიოს მრავალი წამყვანი ქვეყნის სკოლამ უკვე მიიღო სტანდარტი, რომელიც ითვალისწინებს ფორმის დარებას. ვიზუალი არ არის მხოლოდ ერთადერთი რამ, რაც განასხვავებს ადამიანს და ადამიანის უკან ბევრად უფრო დიდი რამ დგას, ვიდრე უბრალოდ იმიჯი. მე ხვთვის საჯარო სკოლის მოსწავლე ვარ და ჩემს სკოლაში დიდი ხანი უკვე ფორმიანობა არის, ამიტომ მსგავსი პრობლემები ჩვენ სკოლაში არ არის, თუმცა სოციალურ ქსელში არაერთხელ მინახავს მსგავსი პრობლემები, როცა თანაკლასელები ერთმანეთს მიუთითებდნენ ერთმანეთის ტანსაცმელებზე, რაც ფონებრივად ძალიან ცუდია. ფიქრობ, კარგ გავლენას მოახდენს ეს ბულინგის პრევენციაზე, იმიტომ რომ ანუ ერთგვარი თანასწორობა მოხდება ბავშვებს შორის და ანუ აღარ იქნება გასახილო თემა და ესა თუ ის რაღაც ვიზუალური ეფექტი. ყველა სკოლაში უნდა იყოს ფორმა შეთანხმებული ბავშვებთან, როგორც დიზაინით, ასევე სხვა ბევრი მიმართულებების გათვალისწინებით. ფორმიანობა არ არის ცუდი პირიქით, ძალიან ბევრი ჟესტის მატარებელი არის. ჩვენ ჩაფიქრებული გვაქვს, რომ თითოეულ სკოლას ჰქონდეს რაღაც საინტერესო ემბლემა, დროშაც, ან განსხვავებული, რაც მათთვის იქნება
ეს რო ვთქვა ეტიკეტი და საამაყოც სატარებელი, როგორც არის სხვადასხვა ქვეყნებში, როგორც უნივერსიტეტებში, ასევე სკოლებში. ჩემი мотиваცია იყო ის, რომ მომეწონა ეს პროექტი ძალიან და ვთვლი, რომ ყველა მოსწავლე, სკოლის მოსწავლეს უნდა ეცვეს ფორმა და არ უნდა გამოირჩეოდეს ის სხვა ტანისამოსით. რადგან ხშირია, რომ შობელს არ აქვს საშუალება რაღაცა ისეთი ბრენდირებული ტანსაცმელი ჩააცვას თავიანთ შვილს და მეორეს აქვს დაუშვათ. ვაპირებ და დიდი სურვილია ჩემი ვითანამშრომლო ყველა ბათუმის სკოლასთან უსასყიდლოდ გავუკეთებ ესკიზებს, ეს დიდი სიამოვნება იქნება. საქართველოში ცხოვრობ და ყველამ კარგად ვიცით ის სიტუაცია, თუ როგორი სოციალურ-ეკონომიკური უთანასწორობაა საქართველოში. კლასშიც ანალოგიური სიტუაციებია. ფორმიანობა ჩემი აზრით ამ საკითხსაც უზრუნველყოფს და ყველას თანასწორს ხდის და ურთიერთობებში სხვადასხვა დამოკიდებულება ტანსაცმლის გამო აღარ იქნება. რა შეიძლება ბულინგს, რა თქმა უნდა, ამას შეიძლება ბულინგი ვერ აღმოფხვრას აბსოლუტურად, მაგრამ რაღაც წვლილს მაინც შეიტანს, რაღაც პოზიტიურ ფონს მაინც შექმნის. მოდით ნუ დავინახოთ ფორმაში ურჩხულს, არამედ დავინახოთ ის პროგრესი, რომელიც ესოდენ ძლიერ გვჭირდება.